აზერბაიჯანის პრეზიდენტი ილჰამ ალიევი მიიჩნევს, რომ დონალდ ტრამპის პრეზიდენტობის დროს აზერბაიჯანსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობები გაუმჯობესდება. ჩინეთის ტელეარხისთვის მიცემულ ინტერვიუში ალიევი ამბობს, რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობები ბოლო 4 წელიწადში ბაიდენის ადმინისტრაციის უსამართლო და არაკეთილსინდისიერი მიდგომების გამო გაუარესდა. აზერბაიჯანის პრეზიდენტის თქმით, დონალდ ტრამპის პრეზიდენტობის პირობებში ცვლილებები ევროპაშიც მოსალოდნელია. გვახსოვს დრო, როცა პრეზიდენტი ტრამპი იყო შეერთებული შტატების სათავეში და მაშინ ჩვენი ურთიერთობები წარმატებით ვითარდებოდა. ბოლო 4 წლის განმავლობაში აზერბაიჯანის მიმართ ბაიდენის ადმინისტრაციის არაკეთილსინდისიერი და უსამართლო მიდგომის გამო კი ისინი უკიდურესად გაუარესდა. პრეზიდენტ ტრამპთან ჩვენი წინამუშაობის გამოცდილება ძალიან დადებითი იყო. ველით რომ ის 4 წელი, რომელსაც ამერიკა აზერბაიჯანის ურთიერთობებში დაკარგულ წლებად მივიჩნევ, ისტორიაში ჩაბარდება და ჩვენ გავაგრძელებთ ერთად მუშაობას. ევროპელ ლიდერებს შორის ბევრი გაურკვევლობაა, მიზეზი მარტივია. ყველამ ვიცით, როგორ ეპყრობოდნენ დონალდ ტრამპს, როდესაც ის პრეზიდენტი არ იყო. ყველამ ვიცით, ვის უჭერდა მხარს მათი უმრავლესობა. საპრეზიდენტო არჩევნებისას და თუ ჩვენ ეს ვიცით, პრეზიდენტი ტრამპი ჩვენზე მეტი ინფორმაციას ფლობს. პირველი დისკვალიფიკაცია უკვე ვიხილეთ, მას კანადის პრემიერ-მინისტრი დაექვემდებარა. ამისთვის პრეზიდენტ ტრამპის ერთი სიტყვაც კი საკმარისი აღმოჩნდა. ზოგიერთი დასავლელი ლიდერი ძალიან უსამართლო იყო პრეზიდენტ ტრამპის მიმართ და ისინი, რა თქმა უნდა, შეშფოთებულნი არიან, რომ შესაძლოა ახლა მათი პასუხისმგებლობის დრო დადგა.